მოგესალმებით, ხვიმი და ხალება. ხურემი რა, ხურემი რა. რა დღეა? ხვალ არის აღდგომა. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული და გილოცავთ ყველას ბრალს დაესწარით. ხო, მეც ასევე. რა არის ჩვენი აღდგომის მთავარი პრობლემა? რა გვინდა ყველაზე ძალიან? ხო, ჩვენ გვინდა, მოკლედ გუშინ უნდა შეგვეღება კვერცხები, ვერ შევღებეთ, იმიტომ რომ რა ქვია მაგას? ენდრო არ გქონდა. ენდრო არ გქონდა. ხო და ჩემა და რა მითხრა, ხო იცი მირეკავს და სოფო გავიგეო ისაო, ენდრო არ გაქვთო თქვენო და მეთქი ხა თავაზობ რა კვერცხები შენ სახელზე შევღებია, მოდი კვერცხები შეგაღებინო. ჩვენო შევღებეთო და ის წყალი კიდე დაგვრჩაო, აი წითელიაო და მოდი წაიღეო თუ გინდაო და უნდა გამეარა 30 კილომეტრი. და შენ მართლა დაიჯერა რომ წყალზე. ხო. და წაიღეო და შეღებეო შენი კვერცხები ჩაყარეო, მოკლედ და მოკლედ ხო, ნუ ეგ ოკეი. და ეხა მწერს რომ პასკაო, იქნებო იშოვოთო და ეხა ვართ მალაპარაკო უკაცრავად. ხო, ხო, მიდი რა შესაძლებელი გაქვს? მეც მაქვს გუშინ ნახეთ პასკები. ხო. და რაღაც საოცარი პასკები ვნახეთ, მოკლედ ერთ-ერთ რესტორანს ჰქონდა გამომცხვარი. მაგრამ სამწუხაროდ დავრეკე და sold out იყო. ხო, ვერაო და ცოტა კი მეწყინა, იმიტომ რომ ეხა სოფი და ნანუკა გირე არ ვთხარი? არა, არ მithქვამს, ეს ხარ. ხო. გამოიყენო ეს შენ. ხო და თუ ვიყურებ და გვისმენთ, იცით ვინ ხართ, თუ რა ქვია მაგას, you know we're talking about. ხო და გაგვიგზავნეთ, და მოგწერეთ. რა ნაგნია. ხო, ან გითხარით სად იყიდება? არა, მიცადე. იქნებ ერთი ცალი გადანახული გქონდეთ. ხო, ან უცებ დააცხრობ. და ყველა არა, იცი რა შეიძლება კიდე? აი ინგრედიენტები მოგცეთ და ნანუკა დააცხრობ. თუ ვერა? იაგდუი. ხო და მე ვდივართ ეხა ანა პავლოვნასთან რაღაც მაღაზია და ChatGPT ვთქვა მან იყიდებაო. ხო. ხო და წავიდეთ და უნდა ვიყიდოთ იქ მასა. აა, მოიცადე, მანდ უნდა ვიყიდოთ მასა? და ცადო, ხო. ან სოხუმში რაღაცა მაგით ყიდისო. მაგრამ ჯერ უნდა უთხრა დაგვიჭერით, გაგვასიჭეთ. თუ მოგვეწონა ვყიდო. მაგით პრობლემა რა შვლე? всё, ეხუც. ოკეი, წავედით. წავედით. Let's go. მოვედით, ესეთი სიტუაცია. ანუ მოდი ყავა დავლიოთ ფეხსაცდომით. მინდა ახალი მოდა. როუსტ. აი ცივია. ეხლა უნდა შეუვარდე. აი შეუვარდეო და დატრიალდე. მოკლედ ძალიან ცივია კაპუჩინო. ინა ამ შენს ბალენსიაგას გადავაქციე ყავაჩინო. აი მე მოკლავდი. მოკლედ ცივია, მაგრამ რა ვქნათ? აუ ხალხო, ხუშ დავწერა ვიღაც გოგო, მოკლედ ეკინო და მან ხარ. ხო. ანუ მთელი დღე მეც. მე კეკელა ვფერობ სახელი. მე მარო ვიქნები, ოკეი. Hi, cheers, my name is და მაროს გაუმარჯოს. Cheers. მივდივართ ახლა. ჩვენი მოიცა როგორ არის? ძველი შემადგენლობა დაბრუნდა. ხო, დაემატა. მე ვახო სოფო და არიანა. ია. მივდივართ ახლა რაღაცა უნდა ვჭამოთ, მოგშივდა და მერე გაგრძელდება ჩვენი პასკა ჰანტინგ. ხო, პასკა უნდა ვიყიდოთ აუცილებლად დღეს. პასკა თუ გამოგივა. თუ არ განცხვები. გაიშალას უფრო, გაიშალა. გაიყარა. უმარი. ჩვენი ერთ-ერთი საყვარელი კოქტეილი, Pornstar, მარტივი. მე პასუხრებს, ძალიან გვიყვარს და სხვა შორის ჰავანაში ყავით ლოცავთ ხალხს, კოქტეილებით ლოცავთ, თუ გაგვიმარჯოს ვარ. ეხა რა თემაზე ვლაპარაკობდით? ეხა ვლაპარაკობდით, რომ თურმე სოფოს დაქალს უთქვამს ჩვენზე, რომ ნანუკაო, ანუ მე საქართველოში გაიზარდაო და მიკურსო ესე კარგად რო შეეგუა ჰოლანდიაში ცხოვრებასო და მერე ხო მე ვიძახდი რომ მართლა თავს ისე ვგრძნობ, როგორც საკუთარ სახლში ძალიან მიყვარს აქაურობა გირდები და არ მაქვს ის მომენტი, რომ აი რაღაც ნოსტალგია, დეპრესია და რაღაც ეგეთი რაღაცები მქონდეს ხოლმე. ნუ ეს საერთაშორისო დამსახურებაა, რაღაც ესეთი გარემო შემიქმნა ძალიან კარგი სახლური. მაგრამ ეხლა წასულები რო იყვნენ ტაილანდში ვიძახდი, რომ მეთქი ან ძალიან ისე ვიყავით ხო რა, როგორც მართლა საკუთარ სახლში. ხო და ანუ ვაფშე და ის ვთქვი, რომ სხვა ქალაქებშიც კი მიყვარს მეთქი წასვლა, მაგრამ აი ჰააგაში ძალიან ისე ვხდამ თავს, როგორც საკუთარ სახლში. აიტყვიან, რომ ეს ნახე წავიდაო და საქართველო არ უნდა. სხვადასხვა მე ძალიან მენატრება ხოლმე საქართველო. ეხა ბოლო დროს არ მქონდა დიდად, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მომიწია ჩასვლა, მაგრამ აი ერთი წელი რო გადის, შანსი არ არის რომ არ ჩავიდე. ძალიან მიყვარს საქართველო, მაგრამ ხშირად ვჩხუბობ კიდევაც, იმიტომ რომ აქ ისეთ იმას ვარ მიჩვეული, კაი სერვისი, სულ გიღიმის ხალხი საქართველოში ნაკლებად არის და ჯამერ, მაგრამ ძალიან მიყვარს საქართველო, მაგრამ ვერ ვიცხოვრებდი. ხო, თან ეხა მით უმეტეს შენ აქ გაიზარდე და ამდენი წელი აქ ცხოვრობ და ხო, მეც ძალიან მიყვარს აქაურობა, მართლა ძალიან მიყვარს და ვთვლი რომ ჩემი სახლია. ხო, ჭამოთ, ხო? ჭამოთ. ძალიან მაინტერესებს, აი აქ პასკა სად შეიძლება რომ იყიდებოდეს? ChatGPT მითხრა აქ არის სადღაცო და შენ მე მგონი ამ ChatGPT. ეს რა, ეს რესტორანია. ხო. ქართულ რესტორანზე ხო არ გითხრა? არ ვიცი. აი მეუბნება რამის მიხვედითო და ვნახოთ აბა. ხო. ვინმე სახლში ხო არ მივდივართ? დაუზარინოთ არა უშავს. არ ვიცი, მოკლედ. ია, იაიო. ია. შია. ნეიო. ეხა რა ვქნათ? ეხა რა ვქნათ და ეხა დავიაროთ ქართული რესტორნები. ხო. ეხლა სატესტოდ ვრეკავთ ერთ-ერთ ქართულ რესტორანში და გვაინტერესებთ ექნება თუ არა პასკა სპიკერზე, არა? ოკეი, მე არ გავუტოვებ. კაი, დიახ, გამარჯობა. სოფო და ნაჯუკა გაწუხებთ და იცით რა გვაინტერესებს? პასკას ვეძებთ გამწარებულები და ხომ არ იცით? არა. გამოგელიათ და სხვაგან ხო არ იცით, სად შეიძლება რომ არა. ნანუკა მითხრა ძალიან კაი სურათი დადესო, ძალიან გემრიელი პასკას ყიდიდენო, მაგრამ სულ გამოგელიათ, ხო? ხო. გასაგებია. კარგით, მაშინ ძალიან დიდი მადლობა. კარგად. ჰელას პინდაკას არ აქვთ. გამოგველიაო. ეხლა წავედით შემდეგ. Let's go. კეკელა. ხო, მარო. ჩართული ვარ. მე მარო აქ ვარ, ხა კეჭელო მოვა. ხო, მარო. კეჭელო. ხო, შენ თვალია მე მგონი, როგორც ყოველ შაბათ-კვირას ალკოჰოლისტი ვარ. ხო? ია, იქ მე ნანუკა. იქ მე ალკოჰოლი. ია. ნეიო ხრაპიე. ხრაპიე. ხო. გაგმარჯოს. აუ, შენ მთელი დღე ყველაფრით იჭახუნები, ჯერ კაპუჩინო, მერე ღვინო, ეხა ნაყინი, კოქტეილი. ხო. ეხა რას ვაპირებთ? პასკა ვერ ვიყიდეთ, ხალხო? ასე რომ გამოგვიგზავნეთ რა რამე, რა გაგვახარეთ ხო, არავის არაფერი არ გვთქვებიათ არასდროს და ერთი ცალი პასკა რა იქნება. მე კაი იდეა მაქვს. შეგიძლიათ რომ გაყინოთ და სოფო ჩამოვა საქართველოში და მერე წამოიღებს. აი, კაი იდეა. ხო, ხეინე იდეა. ია, მოკლედ, არ ვიცით კიდე რას ვიზავთ, მაგრამ შემოგვიხმიანებით თუ რამეს ვიზავთ. ხო, გადავიღებთ აღდგომის ვლოგს. ია. ბარბეკიუ. ხო. ოჯახთან. ფაინაფონ. ტუიუი.